კარგი იყო არ გამეცან თავი და შუა ზღვაში გათამაგდე ნავიდან. ჩემი გული შენ დაკოდე დახიე, ხელებს ითმობ ცეცხლის ალში გამხვიე. სულ არ გესმის ჩემი წერა კითხვები, რად მიყვარხარ? რატომ არ მეკითხები? მე მიყვარხარ. გატყობ შენ გეზარები, შორიდან მწვავ ახლოს არ მეკარები, ცნობის დღიდან მიმიხურე კარები, გარე გარე თვრალი დავიარები. მაინც თითებზე გემთხვები, თუ გინდ თვალებით დამთხარო, ბრმად დავივლი შენ სახსოვრად, სულ ვიკვირებ ჩემი ხარო, ცოცხლი მიწაშიც დამმარხო, ზედ-ქვალობიც დამაყარო, ვიტყვი ღმერთო, აპატიე, ამოგძახებ ჩემი ხარო. თვითონ ჩემი ბრალი არის, რისთვის მყევხარ გულში მდგმურად, ქრისტეს მცნებით რად მოვსულვარ, მამადის კარს ამსახურად. მალილის ქვით ბანს ვაკეთებ ჩემი სახლის დასახურად. რად მინდოდა რომ დავდექი მშრალ ქვიშაზე ნებადურად, იეთიმ გურჯო დავკვირდი გირჩევნიან მოდი ჭკუაზე, აგიტანია ბუმბული გასაშრობად ქარიან მთაზე, შრომა ტყუილად დაგიკარგავს, რასაც წერავ ყინვის ქვაზე. აი რომელ ვარდსაც შენ უგალო, იგი კიდის მუდამ ზღვაზე. მე მოხდეს თეთრი კაბა ჩემზე შავად შაგეგებოს. მე ახალი დარდი მიყიდია წყალში ვდგევარ, ცეცხლი მიკიდია. ჩემო ხატო, ჩემო ღმერთო, შენ სურათზე ცანთლად ვენთო, გთხოვ წყალობა გაიმეტო, ლამაზების პრეზიდენტო. 18 საუკუნეს გავჩნდი, მეოცეში სტუმრად დავალ, ქართულ სიტყვას სულ გავლექსავ, სანამ სამარეში ჩავალ. სიყვარულის მგოსანი ვარ, მლექსი არ დამაკლებია, სულ მზად ვიყავ, ვინც რა მთხოვა. რუსთაველის შვილობილი და მეორე საიათნოვა. რუსთაველის შვილობილი და მეორე საიათნოვა..